თუ შეიძლება ითქვა ცვლილება, შემოტრიალება ქალაქ ბათუმის ცხოვრებაში იწყება 1898 წლიდან, როდესაც ქალაქ ბათუმს მიანიჭეს თვითმართველი ქალაქის სტატუსი და უკვე იქიდან იწყება განათლებისა და კულტურის კერებზე ზრუნვა. და ამ ზრუნვა სათავეში ჩაუდგა ბათუმის საკრებულო, რომელიც სხვადასხვა ეროვნების ხმოსნებისაგან იყო დაკომპლექტებული და განსაკუთრებით აქტიურობდა ქართული ხმოსნები. 1895 წელს ქალაქ ბათუმის თავად აირჩიეს ცნობილი ქართველი საზოგადო მოღვაწე ლუკა ასათიანი და სხვადასხვა ლუკა ასათიანი აირჩიეს ილია ჭავჭავაძის რეკომენდაციის. მან მოიწვია ივანე მესხი, იყო გრიგოლ ვოლსკი, ეს ცნობილი საზოგადო მოღვაწე, სხვადასხვა აქ იყო დუმბაძე, ქალაქ ბათუმის ფოსანი ნაკაშიძე, ბერძნებიდან იყო დიმიტრიადი, ასეთი პიროვნება იყო, იყო ასეთი ფოტიდი, ასეთი ცნობილი პიროვნება. დაისვა საკითხი, რომ გახსნილიყო ბათუმში ვაჟთა გიმნაზია. დიდი ხნის განმავლობაში იყო მოძებნა ადგილის, თუ სად უნდა გახსნილიყო ვაჟთა გიმნაზია. აი სწორედ იმ პერიოდში ის გამოჩნდა ერთი პიროვნება, ერთი ქრივი ქალბატონი, გენერლის ცოლი, რომელსაც მაგ ტერიტორიაზე და ცოტა უფრო კიდევ დიდი ტერიტორია ჰქონდა, სადაც ესე იგი ჰქონდა საცხოვრებელი სახლი და ჰქონდა დიდი მიწის ნაკვეთი. ლუკა ასათიანმა ამ ქალთან დაიწყო მონაპარაკება იმასთან დაკავშირო, მას დაეთმო მიწის ნაკვეთი. შეთანხმება ვერ შედგა, შემდეგ სამხედრო გუბერნატორი ჩარია საქმეში ლუკა ასათიანმა. სამხედრო გუბერნატორსა და ამ ქალბატონ შორის დაიწყო მოლაპარაკება, ხოლო საინტერესო არის ერთი ბათუმის თვითმართველობის ოქმი. 1896 წლის 17 აპრილი, სადაც ლუკა ასათიანი გამოდის თვითმართველობაზე სიტყვით თვითმართველობის თემაზე და ამის შესახებ საუბრობს. და როდესაც მან სწორედ ეს ადგილი ნახა, წევრები დეპუტატები ხალხარი ატყდა, თუ როგორ შეიძლება ის იმ ადგილას რაიმე გადაწევა ზღვასთან ახლო, ზღვაპირდაპირ, ესე იგი მოდიოდა იმ ადგილას, არანაირი დამცავი საშუალება არ იყო, თანაც ნარგავებიც არ იყო და შესაძლებელია ზღვა დიდებულიყო და საერთოდ წაეღო იქ ყველაფერი. მაგრამ თქვენ წარმოიდგინეთ, არც ამის არ შეეშინდა ლუკა ასათიანი და გადაწყდა ბოლოს, რომ ეს ტერიტორია ეს ქალბატონი თმობდა გარკვეული საფასურის არასდროს. ეს თანხა შეაგროვა ლუკა ასათიანმა და ამ ქალმა დათმო აი ის ტერიტორია. რუსეთის იმპერიის შესაბამისი სამსახურიდან უნდა გაცემულიყო ბრძანება. ლუკა ასათიანმა მოძებნა პიროვნება პობორსკი, ცნობილი ინჟინერი, რომელსაც არამარტო ბათუმში, არამედ კავკასიის შავიზღვისპირა რეგიონში, სოხუმში, ტუაფსეში, ოდესაში გაკეთებული ჰქონდა მსგავსი შენობები და პობორსკიმ გააკეთა რა თქმა უნდა ნახაზი. ეს ნახაზი განიხილეს და საჭირო იყო დამტკიცება, მაგრამ დამტკიცება ბათუმი არ აკეთებდა, ბათუმი შედიოდა ქუთაისის სამხედრო გუბერნიაში. გუბერნატორმა გაწელა თუ შეიძლება საქმე, ბოლოს გადასცა სპეციალურ განყოფილებას, განყოფილებამ პროექტი მოიწონა და შემდგომ ის გადაეცა პეტერბურგში ფინანსთა სამინისტროში შესაბამის სახართა აღრიცხვო, სამშენებლო განყოფილება იყო ასეთი და იქიდან მოვიდა დადებითი დასკვნა. პროექტი მიღებულია და გამოიყო თანხა, დაიწყო მშენებლობა, ინჟინერი იყო პობორსკი და სიდელნიკოვი, ასეთი პიროვნება, რომელმაც გააკეთეს აი ეს შენობა. 1897 წელს გაიხსნა ბათუმის, ამოდი თქვენ მხოლოდ ორი წელი დაჭირდა ლუკა ასათიანს შენებრობასაც დრო ჭირდებოდა, გაიხსნა ეს ვაჟთა გიმნაზია, რომელიც გადაწყვეტილი იყო, რომ ამ შენობისათვის ეწოდებინათ ვაჟთა გიმნაზია. აი შემდგომ უკვე დაისვა საკითხი, რაგანაც მოაწყდა მოსწავლეები, ბევრი პედაგოგები მოვიდა აი აქ სასწავლებლად, რომ უფრო დიდი ლამაზი და რაღაც გამორჩეული ევროპული სტილის სასწავლებლის გაკეთებისათვის ასეთი პიროვნება ბათუმში არისო და დაკვეთა პროექტის შესრულებისათვის მიცეს ცნობილ პოლონელ არქიტექტორს ალექსანდრე შიმკევიჩ. და შიმკევიჩმა გააკეთა აი ის პროექტი, რომელიც დღეს ბათუმის სახელმწიფო უნივერსიტეტის შენობა ქვია და ეს არის სწორედ შიმკევიჩის პროექტის მიერ აგებული შენობა. უნდა ითქვას, რომ
ხალხი ენთუზიაზმით მუშაობდა, გარდა იმისა, რომ იქ ბევრი მუშები იყო დასაქმებული, ხალხი, ქალაქლები მოდიოდნენ და მუშაობდნენ თან უხაროდათ, რომ აი ასეთი შესანიშნავი შენობა და სასწავლებელი ექნებოდა ბათუმს. ეს შენობა დამთავრდა და გაიხსნა 1903 წელს და პირველი დირექტორი იყო ცნობილი პედაგოგი იმ პერიოდში მთელ კავკასიაში საგანგამთმული მასწავლებელი, ეს იყო სტოიანოვი. აი აქ მთელი თაობა გაიზარდა. ეს იყო ერთ-ერთი უძლიერესი სასწავლებელი. მსოფლიო სხვადასხვა ქვეყნის ცნობილი მოღვაწეები ჩამოდიოდნენ ბათუმში, აღფრთოვანებული იყვნენ სწორედ ამ შენობით და მე მხოლოდ ერთ მაგალითს მოიყვან. ცნობილი გერმანელი მოგზაური იყო ასეთი, ეს იყო გოტფრიდ მაიერი, რომელიც 1911 წელს მოგზაურობდა ბათუმში და ბათუმში ერთი კვირის განმავლობაში დაყო, მაგრამ როდესაც გემი სწორედ ბათუმის სახელმწიფო გერმანელი აიონ ვაშტა გიმნაზიის პირდაპირ გაიარა, აი ჩემ თვალწინ გადაიშალა ერთი შესანიშნავი ლამაზი შენობა, რომლის მსგავსი მე არ მინახიო და შემდეგ გავიგრო, ეს ყოფილიყო ბათუმის ვაშტა სასწავლებელი. ვაშტა გიმნაზია მთელ კავკასიაში გამორჩეული დაწესებულება იყო, სასწავლო დაწესებულება. ყველაშორის ამ შენობას დადგმული ჰქონდა მაღლა ეკლესია. სანამ დაიწყებოდა ეს გაკვეთილები, იქ მოსწავლეები და პედაგოგები შედიოდნენ და იქ წირვას ან მოცვას ესწრებოდნენ და შემდგომ კი შედიოდნენ გაკვეთილებზე და თვით იქ რამოდენიმე თეოლოგიის გაკვეთილები იყო, სადაც აი სასულიერო პირები ასწავლიდნენ და აქ ამ გიმნაზიაში ცნობილი პედაგოგები მონაწილეობდა. ერთ-ერთი მათგანი იყო მათემატიკის მასწავლებელი, ცნობილი პედაგოგი კლიმენკო, უკრაინელი წარმოშობით, რომელსაც ძალიან მაღალი შტაბეშტილები და შეხედულების იყო, როგორც მასწავლებელი, მოსწავლეები, ასევე ბათუმის ოლქის ხელმძღვანელობა. აქ მოღვაწეობდა ცნობილი ქართველი პედაგოგი და პედაგოგიკის ფუძემდებელი, ერთ-ერთი დიდი ფუძემდებელი საქართველოში, ალექსანდრე ჯაყელი და 1925 წელს აქ გაიხსნა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო პედაგოგიური ინსტიტუტი 8 ფაკულტეტით. შემდეგ დაემატა ჯერ 2-3 2 ფაკულტეტი იყო, შემდეგ დაემატა 8 ფაკულტეტი და 57 წელს მიენიჭა შოთა რუსთაველის სახელი, 1990 წლამდე იყო პედაგოგიური ინსტიტუტი, რომელიც შემდგომ 90 წელს გადაკეთდა ბათუმის შოთა რუსთაველის სახელობის სახელმწიფო უნივერსიტეტთან, რომელიც დღესაც გვაქვს და პედაგოგიურმა ინსტიტუტმა უდიდესი როლი ითამაშა პედაგოგიური კადრების მომზადებაში, არა მარტო აჭარის რეგიონში, არამედ მესხეთ-ჯავახეთში და გურიაში, იმერეთშიც, მიუხედავად იმისა, ქუთაისის ინსტიტუტი არსებობდა და ერთ-ერთი პოპულარული და ავტორიტეტული სასწავლებელი იყო და აქ მოღვაწეობდნენ ცნობილი მეცნიერები, რომლებმაც სხვადასხვა მიმართულებით, ფილოლოგიაში, საბუნებისმეტყველო მიმართულებით, ფიზიკა-მათემატიკის მიმართულებით დიდი წვლილი შეიტანეს და მათი ნაშრომები დღესაც კი ბიბლიოგრაფიული იშვიათობაა. ბათუმის რუსთაველის სახელობის სახელმწიფო ინსტიტუტი მაღალკვალიფიციურ მასწავლებლებს აძლევს ქვეყანაში. ვარ პირველ კურსის სტუდენტი ისტორია-ფილოლოგიის ფაკულტეტზე. სპეციალობა იყო ქართული ენა, ლიტერატურა და ისტორია. და საქართველოს ისტორიაში კითხულობდა ბატონი იური ჩვენთან ლექციებს. ბატონი იური სიხარულიძე, შესანიშნავი მეცნიერი, ღირსეული მამულიშვილი, ძალიან საყვარელი პიროვნება გახლავთ საქართველოსათვის, სრულიად საქართველოსათვის, განსაკუთრებით ჩვენი მხარისათვის, უშუალოდ მისი ყოფილი სტუდენტებისათვის. 1956 წელს დავამთავრე ხიხაძირის საშუალო სკოლა. მერე ჩავაბარე მისაღები გამოცდები შოთა რუსთაველის სახელობის ბათუმის სახელმწიფო პედაგოგიურ ინსტიტუტში, ქართული ენისა და ლიტერატურის სპეციალობაზე. ოქტომბრის თვეში ეს ფაკულტეტი გამსვლელდა და გახდა ისტორია-ფილოლოგიის ფაკულტეტი. პირველი ლექცია, როგორც სტუდენტმა მოისმინეთ ბატონ იური სიხარულიძის ლექცია. პროფესორი იური სიხარულიძე იმ სახელოვან მეცნიერთა პლეიადას განეკუთვნება, რომელსაც ბუნებამ უხვად დაამადლა ნიჭი, ინტელექტი
გონიერება, მაღალ ზნეობრიობა რაც მთავარია, პედაგოგიური ალღო, პედაგოგიური უნარი, მჭერმეტყველების ნიჭი და ორატორული ხელოვნება. ამიტომაც არ რომ მას დიდი სიყვარულით უსმენს პუბლიკა, მის სახელს იცნობენ არა მარტო საქართველოში, არამედ საქართველოს ფარგლებს გარეთ. მხედველობაში გვაქვს ქართულოგიური კვლევის ცენტრები ჰოლანდიაში, საფრანგეთში, ინგლისში, სხვა ქვეყნებში, სადაც იური სიხარულიძემ დაიმკვიდრა თავისი ღირსეული ადგილი. ორმოცდასამი წლის ზაფხული. მეცხრე კლასში ვიყავი, როდესაც ჩვენი სოფლის კვარტეტი, ოთხი ახალგაზრდა მოსწავლე, ვეწვიეთ ვლადიმერ ბერძენიშვილს. ამანსაბს ერქვა დასწავლეთ საქართველოს ეთნოგრაფიული ანსამბლი. პაჭკორია იყო ხელმძღვანელი და ვლადიმერი იყო ამ ანსამბლის გურული ფთის ხელმძღვანელი. ამ გურულფთაში ერთი ათი კაცი ყავდა, მაგრამ ამფერი კაცები იცი? დარჩეული. მე ვიყავი კირმანჯული. კირმანჯული არის ჩუღურთმა ქართული მუსიკის. მსოფლიოში არავის არ აქვს ჩუღურთმიანი სიმღერები. არავის ეს აქვს, მარტო ქართველებს. და ჩვენში ცქრება სამწუხაროდ. იმიტომ რომ ჩვენში ახლა რენესანსი ხომ არ აღორძინება. არსებითად კირმანჯული არის აღორძინების სიმღერა. და არა სხვა ეპოქის. ხოდა სხვა ეპოქაში იკვდება. ნელ-ნელა. მას იგი ინტერეს კარგავს. ვლადიმერ თავისი სილამაზით იყო დახატული კაცი. მაღალი ორმეტრიანი, შავთვალწარბა, თხელი, დიდი თმებით. სტალინთან იყო რამდენჯერმე შენახვედრი სიმღერით, კრემლში. მოსკოვში და ლენინგრადში რომ გაიარდა, პიოტრ ბერვი უდახოდენ, პეტრეს გავდა, პეტრე პირველს. აი ასე და იქ ვიყავით, სანამ დავამთავრებდით ჩოხატაურის საშუალო სკოლას. ბატონმა იური სიხარულიძემ ბევრი ისეთი საარქივო დოკუმენტი შემოიტანა მეცნიერულ ბრუნვაში, რომელიც იმ პერიოდში ძალიან თუ შეიძლება ითქვას იშვიათი შემთხვევა იყო, ან საერთოდ არ იყო და ბევრ მიმართულებას ახალი სიტყვა მისცა. ამიტომ იური სიხარულიძის მოღვაწეობა, იური სიხარულიძის დამსახურება ქართული ისტორიოგრაფიული მეცნიერების განვითარებაში დიდი და განუზომელია. ჩვენ შეიძლება თამამად ვთქვათ, რომ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს მიმართებაში საისტორიო გეოგრაფიის თვალსაზრისით იგი არის ამ მიმართულების პრაქტიკულად ფუძემდებელი და ჩვენ შეიძლება იგი დიდი ქართველი მეცნიერის ვახუშტი ბაგრატიონის გვერდით დავაყენოთ. აი მან ამ საკითხებს მიუძღვნა არაერთი გამოკვლევა. მხედველობაში გვაქვს ნიგალი, შავშეთი მერხევი, სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ისტორიული გეოგრაფიის საკითხები ჭანეთი და ასე შემდეგ. ისტორიული გეოგრაფიული ატლასი, სწორედ მისი მონაცვლეობითაა შექმნილი. მისი მონაცვლეობით არის შექმნილი არაერთი რუკა, რომელიც დართული არის ისტორიული გეოგრაფიული სტუდიებზე არის დარქმული, რაც ბუნებრივია, დართული, რაც ბუნებრივია მის დიდ მეცნიერულ ღირებულებაზე მეტყველებს. თბილისს ჰქონდა ბათუმში, სოხუმში და ფოთში, ქუთაისში მოსკოვის იურიდიული ინსტიტუტის ბათუმის სასწავლო პუნქტი. რადგან რატომ იცით? იურიდიული განათლება არ ჰქონდა ადმინისტრაციული ორგანოების მუშაკებს. ოდასტულ პოლკოვნიკები და ვინ არ იყო იქ? დაბერებული ხალხი 50-60-ის. მე კი ვიყავი 18-ის. იურიდიული ინსტიტუტის სასწავლო ცენტრი იყო ბათუმში იუსტიციის სამინისტროში, რომელიც ორსართულიანი შენობა იყო და მდებარეობდა მთავრობის სასახლის წინ. იურიდიულზე რო ვიყავი, მე რა ხოშავად იურიდიულის. ახლა იქ არ იყო საინსტიტუტო ანსამბლი, საშუალება არ იყო ბათუმში და მე შექმენი ფაკულტეტის სტუდენტებისგან ანსამბლი, რომელთანაც ერთად მეცადინეობდით ჩვენ, უპროსტორად. მე ვამეცადინებდი იგენს. ომიდან იყვენ ჩამოსული ხო და დაჭრილები ხელმოტეხილი ფეხში, დაჭრილები ათასნაირი გაჭირვებით და დიდი ხანი არ წიგნი ჰქონდა წაკითხული და ზოგმა პალტო ჩამაცვა, ზოგმა ქუდი და მახურა, ზოგმა ფეხსაცმელი მიყიდა, შარვალი რამე და გამომაწყვენ ასე და ყოველ დღე მეცადინეობდით ეგრე. შექმენი პირველი დიდი ანსამბლი არ იყო,
პატარა ასე 10 კაც ამდეხან რა. ნუ გავათევდით ამ ეცადნობას, მე რა იყო ფანდურის და ჩონგურის ღოღონი. 45 წელია უკვე და მეორე სემესტრში ვარ უკვე. ბაბუდა ჩემი, სადაც მე ვცხოვრობდი, 80 გადაცილებული ხალე იყო. და უჭირდა საწყალს. ნუ და ხშირად ვეხარებოდი მე, რო რეცხავდა რა, იმას ხო ჭირდება მე რა გაფენა, გარეცხვა, გაუთეების დროს უნდა კიდე ვიღაცამ გაგიმართოს ხელნარმენა. ცოტა ფული შეულობდა, რესტორანი იყო თუ იცი, ორჯონიკიძის ქუჩაზე, ადრე იქ იყო სასტუმრო ფრანცია, ანუ საფრანგეთი. და იმ საფრანგეთის ქვეშ იყო რესტორანი. იმ რესტორნის დირექტორი იყო კონსტანტინე დარჩია, ზაურ ბოლქვაძის სიმამრი, თუ იცი ზაურის ქალიშვილი. აი ლისო ბოლქვაძის მამა ხომ იყო ზაური. აი იმისი მამრი კონსტანტინე. და მე ვცხოვრობდი ეზოში, სადაც კონსტანტინეს ძმა იყო, დიომიდე დარჩია, იყო ჩემი მეზობელი. და ძალიან ახლოს ვიყავი მასთან, რომ სომეხი იყო ჩვენი ეზოს პატრონი, ართვინელი. ფეხსაცმელების შემკეთებელი კაცი იყო, რომელიც გამეექთა ოსმალებს ართვინიდან. ამხელა სახლი იყიდა იმ ეზოში და მთელი ეზო იყო მისი. რუსთაველის 10 ნომერი. ახლა იქ უზარმაზარი სახლია, თუ იცი. ახლა იქანი 10 ნომერი დაფერია რა. ის ყველა აი მოშლილია რაც იყო ძველა და უზარმაზარი გამსტვანი სახლია ქუჩიდან ქუჩამდე. არა? იგი წარმატებული მკვლევარია. ასევე ხალხურ ფოლკლორში, ლიტერატურის ისტორიაში, სამართლის ისტორიაში, პალეოგრაფიაში, დამწერლობათა ცოდნეობაში, ხელოვნების ისტორიაში, მხედველობაში გვაქვს მუსიკის, მუსიკალური კულტურის ისტორია, ქორეოგრაფია და ასე შემდეგ. მეცნიერებასთან ცოტა გაშინაურებული კაცი მქვია, არა? გამოცხადდა ამ გაზაფხულზე, რომ მალე მოხდება სასწაული და დაბრუნდება განძი, რომლებიც წაიღეს საქართველოდან პირველი რესპუბლიკის ხელმძღვანელებმა, იმის კი არა რომ შეეჭამათ და გაეყლიფათ, იმისათვის რომ გადაერჩინა თვითონ, იმიტომ რომ ბოლშევიკები ამას მოსპობენო. ასეთი აზრი იყო მაშინ. გამოცხადდა, რომ ეს განძი დაბრუნდება ამ დღეს. რადგან ომი იყო, ომი არ იყო დამთავრებული, ამიტომ პირდაპირ ვერ გამოფრინდა პარიზიდან. ამიტომ გადაფრინდნენ აფრიკაში, აფრიკიდან ირანში და ირანიდან შემოფრინდნენ თბილისში. ამასობაში დიდი დრო გავიდა. ექვთიმეს არაფერი არ ეცვა საწყალს, წესიერ. ყველაფერი ჰქონდა დაგლეჯილი, დაწეკვილი რამე და ჩააცვეს, დაახურეს ქაიროში გონი ყველაფერი და ახლებურად იგინეს და წამოვიდა. ის თხა დარჩა იქა, როგორც განძი, არ ვიცი რა დამართა, გაყიდენ თუ რა. ერთი თხა ყავდა იქა. ლევილში რაფერ უნდა იცოდო როს კაცმა. ძალიან ძნელი ადგილია. რაღაცა ბნელი სახლი, ორსართულიანია თუ სამიანი და ამასობაში დიდი დრო გავიდა იქ გამოფრენიდან. აი მე ვიცოდი, რომელ დღეს მოფრინდებოდა, იმ გაზეთებში იწერებოდა ხო და თუ არ შედები 11 აპრილი. სპეციალურად ჩამოვედი მე მარტო. აქ ორი, სულ არ იცოდა რა ხდებოდა. შეიძლება იცოდა, მაგრამ ექვთიმე არაფერი არ აინტერესებდა, ნა ექვთიმე. არა, ერთი სტუდენტი დავჩი მარტო, ვინც ფიქრობდა მასთან შეხვედრას. ჩავედის აეროდრომზე, დაფრინდა ექვთიმე, მე ვინ წამაკარა ახლოს, მე გამოუყევი აქე და მოვედი და ველოდი იმაში, მუზეუმში რომ მოიტანდნენ იმას. მანქანა დატვირთული მოვიდა და განძით. და მოვიდა კიდე და დირექტორი არ დაქვს ადგილზე, ხო იცი? მე მგონი სპეციალურად, არ ვიცი ახლა ამას არ გავაგრძელებდა. მე გამიკვირდა ძალიან, ნუ დირექტორი. დირექტორი იქნება კი არა, ადგილზე კი არა, იქ უნდა ყოფილიყო. აეროდრომზე. არა, მაგრამ ექვთიმეს ეშინოდათ. ის დიდი კაცი იყო, პირველ რესპუბლიკის დროს, ხო იცი ვინ იყო? იგი მარტო პროფესორი კი არ იყო შინო. იყო დამფუძნებელი კრების, თავჯდომარის კარლო შხეიძის მოადგილე. ამხელა თანამდებობის კაცი მომდის იქა და აღენ დაშინებულიანია, ხო იცი, ემიგრაციით. ჩააბარეს ეს ყველაფერი, ეს განძები. მერე წამოიყვანეს ექვთიმე და შეიყვანეს თბილისის სასტუმროში. მეორე სართულზე, ერთ ოთახში, რომელიც პირდაპირ გაყუნებდა ალექსანდრეს ბახს. მომძან და გაგიშანიძე, ამირანაშვილი, ვინ არა,
მე ვდგავარ ახლა იმ სასტუმროს წინაშე და ვარ ახლა დავარ სახლი მაქვს კარი მაქვს თუ რა მაქვს თუ ჩამევედი და ახლა რომ მექვთი მე არ შეხვდე ესე გაწმილებული ვარ ხო ბევრ მაიცის ახლა ბათუმიდან წამოვედი იცოდნენ ბერმა რომ რაზე მივდიოდნენ ხო იყოდნენ დამცინავდნენ რა ვიცი რა სინამდე დაიწყო 12 აპრილი არა მე მაინც ხევარ უკვე მოთავდა ხალხი მოთავდა ხალხი და ვიღაცა ზეინახში რაღაც მიხედავდა ხოლმე ჩამოვიდა ერთი ახალგაზრდა გადამეთრა შვილო რა იაქან ეკიყურებო და რა აქტივს რო აქედან არ იძრებიო მე ვთხარი სტუდენტი ორდა სპეციალურად მოვედი რომ მინდა ბატონი ექვთიმეს ნახვა მეთქი ჩემი ახლობელია და ასე დაიცა და თუ აქვს საშუალება და ვთხარი თქვენ რომ მე სტუდენტი ვარ და ველოდები მაზა კითხეთ მეთქი ბატონი ექვთიმეს თუ მიიღებს დიდი მადლობელი ექვთიმეს თუ არ მიიღებს მე ძალით ხოველი მას ვიზამეთქი ვთხარი მივიდა და ექვთიმემ თქვა რომ მე თქვა თურმე რომ მეტი სტუდენტი არ ყოფილა ჩემთან და ვინაა ეს ამ ფერი რა რანაირი მოვიდესო აი მის სახელწენაც ვანე ღამის ორი საათი იყო რომ მიიღო კარებთან შევჩერდი მე ექვთიმე იჯდა მოშორებით აქით ის კაცი იდგა ფეხზე ვინ იყო არ ვიცი ახალგაზრდა კაცი ხო და ვინ ხარ შვილო და მე ლაპარაკა ექენდონ ასე ვარ მეთქი ბატონო ექვთიმე სიხარულიძე ვარ ჩოხატაურელი მეთქი და мама ჩემისგან ვიცი თქვენ შესახებ მეთქი ბევრი რამ და მე სტუდენტობის დროს კიდე უფრო გავაფართოვე ჩემი ცოდნა თქვენზე მეთქი ხო და ახლა რო გავიგერო თქვენ მომზადდებით გული არ დამიორდა და მოვედი მეთქი მოვედი თქვენ სანახავად მეთქი დიდი მადლობა ვაშინო მოიწე ჩემსკენო ვიცი ნუ ფაკულტეტზე ხარ მე ვთხარი იურიდიულზე ვარ მეთქი იურიდიულზე ვო დაფიქრდა და ცოტა ხნის მერე მითხნა შვილო არ გეწყინოს და მეო მე ვიწროებაო იურიდიულიო შენთვისო შენ ახლა რაც ახლა გააკეთეო შენო არა ეს რაც გააკეთეო ახლა ხა იმას ლაპარაკობ შენზეო რომ შენ ფართო კაცი დარჩე შეიძლებაო ფართო პლანის მეცნიერიო ხო და იურიდიული არ გაგიშობს და ისტორიულზე თუ გადახვალ არ იქნება ურეგო მე ახლა ჩემდე კანონია ალა ხო და შენი ბაბუ ექვთიმე არ დაგავიწყდეს და მე ყოველთვისო ღია იქნება ჩემი კარიო შენთვისო ამაზე უფრო დიდი ქონება რა უნდა შემეძინა მე ა როგორი ბედნიერი ვიყავ მე იმ ღამეს წამოვედე იქნენ აფთავანებული ღამე ვერ დევიძინე რა დამაძინებდა ამფერი გასანი ვიყავი და ამისანა შესანიშნავი ეს ამიღძრა მომავალი მერე ექვთიმე აირჩიეს აკადემიკოსად უნივერსიტეტში მიიყვანეს დიდი ლექცია გამართეს ვაშლოვანის ქუჩაზე დაასახლეს ოროთახიან ბინაში ახლობელიც გუჩინეს ეგადა ქვევით იყო ჰაიდარაბაშიძე ქვედა სართულში მერე მე ჩამოვდიოდი ხშირად ექვთიმესა 59 წლიდან ასპირანტი რო გავხდი ხო იმის მერე მე თქვენს ყოველ მეორე დღეს ვიყავი ექვთიმესთან თუ უფრო ყოველ დღე არა მანდა მარცხილებდა პოლიცია რომელიც მილიცია იქ რო იდგა აქან არა იოლი მოერიდესი არ უცოდაო მე არ ხენი მე მაინც მივდიოდი მასთან ხოდა დაგახვედრი აგერ მაქ მისი ისა ხოდა ნახე მერე გადიღე ბატონო იური არამარტო კარგი ლექტორი იყო არამედ კარგი დამრიგებელიც იყო ის იყო ჩვენი თაობისათვის წინ მიმავალი და გზის გამკვალავი პროფესორი ლექტორი. ძალიან ბევრმა ბათუმის უნივერსიტეტს დამთავრებულმა დაამთავრა ასპირანტურა, დაამთავრა დისერტაციებზე მუშაობა და დაიცვეს ხარისხები. ყველა მათი დამრგებელი პირველ რიგში იყო ბატონი ჯური. მთელი მესხეთი შემოგვატარა. ასპინძის ველზე გაგვიყვანა, ასპინძის ომი გაგვახსენა, ვარძიაში წაგვიყვანა. შემოგვატარა მთელი ციხე კოშკები, აწყურის ციხე გვაჩვენა. იქ ლექციებს გვიკითხავდა. მან აჭარას ძალიან დიდი ამაგი დასთო. შემოიარა მთელი აჭარა ფეხით. ყველა სოფელში, სოფელ მივიდა და შექმნა ორტომიანი ნაშრომი ტოპონიმიკა. გვეუბნებოდა რომ ტოპონიმი, ანუ გეოგრაფიული სახელი, მიწის ენაა. და ამ ტოპონიმებში გაცოცხლებულია
ამ მიწის, ამ ძირძველი ქართული მიწის ისტორიაო და მისი ერთ-ერთი დიდი თვისება იყო, რომ სტუდენტი მიეყვანა ციხესიმაგრესთან, ეკლესიასთან, ისტორიულ მატერიალური კულტურის ძეგლების ობიექტებთან და ამით საქართველოს გაგვაც. კახეთი, ქართლი, გურია და ასე შემდეგ. ჩხაკაურაში, ზოთში, ქვაბღაში, სადაც აჭარლები არიან გადასახლებული გურიის ტერიტორიაზე, იმ ის სოფლებიც ნახეთ მოვიარეთ და იქათ ლექციები წაიკითხა და ჩვენც ჩაგვთო ამ სალექციო საგანმანათლებლო საქმიანობაში. თვითონ უფრო ისტორიაში მუშაობდა ისტორიული გეოგრაფიის ხაზით. ნიკო ბერძენიშვილმა შემოიღო საგანი, მერე მისი ასპირანტები იყვნენ ესენი და აი თვითონაც ამაში მუშაობდა. და გვასწავლა ჩვენ, ციხის ენა თუ არ იცი, ციხის ვერაფერს ვერ გაიგებ. ახლა ციხე თუ ლაპარაკობ და ხო არ ვიცოდეთ პატარა ბავშვები რა გავიწყოთ. ბევრჯერ ყოფილვარ ბატონის იურისთან ერთად საველე ექსპედიციაში და მას აქვს საოცარი მზერა ძეგლებისადმი, დაკვირვების არაჩვეულებრივი უნარი. ფეხდაფეხ აქვს შემოვლილი საქართველოს ბევრი მხარე. ასეთი თავდადება მეცნიერებაში და ასეთი გარჯა, დავიწყებული ჰქონდა ოჯახი, პირადი ცხოვრება, მთელი თავისი შეგნებითა და არსებით იყო ჩართული კოლევით საძიებო სამუშაოებში და ეს უნიკალური თვისება ადამიანისა. მისი მასწავლებელი ნიკო ბერძენიშვილი, რომელიც სიცოცხლეშივე ამაყობდა თავისი გაზრდილ სტუდენტებით, აი კიდევ უფრო გააცოცხლა იურისი ხარულძემ თავისი გამოკვლევით ნიკო ბერძენიშვილი, რომელსაც შესანიშნავი გამოკვლევა მიუძღოდა. მის ყველა ნაწერში სხვადასხვაგვარად ჩანს მემკვიდრეობითობის პრინციპი და დიდი მისი მასწავლებლების და წინაპართა მეცნიერული ღვაწლის დაფასება და დამსახურება. პედაგოგიური ინსტიტუტიდან პირველი ასპირანტები იურისი ხარულძე და მოედი ფარტენაძე. პირველი ასპირანტები დაისვეს ხარისხი და ამან კიდევ წამოწია პედაგოგიური ინსტიტუტის ავტორიტეტი, რომ თურმე აქედან წასული შეიძლება მეცნიერ მუშაკი გახდეს. ის კი არა, მე არასდროს არ მიფიქრია თქვა თუ ამ გზას გავყვებოდი. სამოქალაქო ისტორიის საკითხებით იგი ბავშვობიდანვე იყო დაინტერესებული. ეს გამოიკვეთა კიდეც სკოლის დამთავრების შემდეგ, როცა სწორედ ამ მიმართულებით გააგრძელა სწავლა და თავიდანვე მიიპყრო დიდი ქართველი მეცნიერის ნიკო ბერძენიშვილის ყურადღება. სწორედ მისი ხელმძღვანელობით მომზადდა პირველი საკანდიდატო დისერტაცია, რომელიც ეხებოდა 1851 წლის გურიის გლეხთა აჯანყებას. გურიის 1851 წლის გლეხთა აჯანყება. მეც მაგ პატარა რაღაცა დაწერილი, მაგრამ ბატონ იურისი ხარულძის ნაშრომი იყო ჩემთვის სამაგიდო წიგნი. დაცვის დამტკიცება ხდებოდა მოსკოვში. და იურისი ხარულძე მისი ნაამბობიდან დაუპირისპირდა აი ამ ნაშრომის დაცვის დროს გიორგი ხაჭაპურიძეს. ხაჭაპურიძე იყო კომუნისტი იდეოლოგი, მწერალი ისტორიკოსი იყო, რომელიც იდეოლოგიას არგებდა აბსოლუტურად ყველაფერს და ძალიან დიდი ავტორიტეტით სარგებლობდა როგორც თბილისის მთავრობის წრეებში, ასევე ცენტრალურ კომიტეტში. როდესაც ეს ნაშრომი დაიცვა იურისი ხარულძემ წინ, მან გააკრიტიკა გიორგი ხაჭაპურიძე. და გიორგი ხაჭაპურიძე გააკრიტიკა, მაშინ ასე იოლი არ იყო, მაშინ გბირობის ტოლფასი იყო. აკადემიკოსი, საბჭოთა კავშირში ცნობილი ნომეკლატი ისტორიკოსი გიორგი ხაჭაპურიძე, ესე იგი მის საწინააღმდეგო რამე თქვა და თან მას ჰქონდა ხაჭაპურიძეს სული გურიის გლეხთა აჯანყებაზე საუბარი. აი მან გააკრიტიკა. და როდესაც ეს ნაშრომი დასამტკიცებლად ვაკში, მას იყო ვიშაი ატესტაციონაე კომისია, უმაღლეს ატესტაციო კომისია, რომ მტკიცდებოდა ეს ნაშრომები. როდესაც მივიდა იქ რა თქმა უნდა, მის წინააღმდეგ მისცეს ხმა. ეს ნაშრომი მას არ დაუმტკიცეს საკანდიდატო დისერტაცია. არ დაუმტკიცეს ეს ნაშრომი. ბატონი იური იმასაც ამბობდა, რომ როდესაცო მე გამომიძახენო, ჯერო ჩაულებრივათო მიმიღო მის კაბინეტში და მე რომ გაიგო თუ ვინ ვიყავიო, მაგიდაზე ხელი დაარტყავო, წამოდგავო, ხეცივის მიიღო რაღაცა გიჟის სახეო, პირდაპირ წამევიდა და მომიახლოვა და მთელი ძალი დამარტყა სახეშიო. სილა გამაწნაო. ახ ტი პადლესო, მითხრაო. კაკ ტი პასმელო. იოციმე პაკაშიო, იოციმე ტიურმო პასაჟიო. მითხრაო და მე გამიკვირთაო, ასენიამ ეს მე კარგი ამოდ გამოდგავო. მერე ყველაფერი ჩემს სასარგებლოდ მოხდაო და თანამდებობაზე გადააყენესო ამის გამო. მისი ბავშვობის, სწავლის და მუშაობის გარკვეული პერიოდი სწორედ
ბათუმს, ბათუმის პედაგოგიურ ინსტიტუტს და ჩვენ ქალაქს უკავშირდება. და მის ყოველ ნაწერს, ყოველ წიგს, ყოველ სტატიას სწორედ ამ კუთხისადმი უზარმაზარი სიყვარული ეტყობა. აჭარაში მატერიალური კულტურის ძეგლები, სადაც წარმოჩენილი არის მატერიალური კულტურის მემკვიდრეობის ციხეები, ეკლესიები, ხიდები და ასე შემდეგ, რომელიც ლოგიკური თანმიმდევრობით და მეცნიერული კეთილსინდისირებით არის გაკეთებული. ორტომეული მიუძღვნა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტოპონიმიკა, ეს არის ენციკლოპედიური ხასიათის გამოკვლევა და უნდა ითქვას, რომ სამხრეთ-დასავლეთ საქართველოში თქვა ამ მიმართულებით კვლევის დიდი ტრადიცია არისო და პრაქტიკულად ყამირი გათხარა იური სიხარულიძემ, ყამირი გაკვალა და დაგვიტოვა ეს უნიკალური მეცნიერული მემკვიდრეობა სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ტოპონიმიკა ორტომატ, რომელიც ერთი გამოქვეყნდა 1958 და 59 წლებში. ამ ტომის განხილვას რამოდენიმე დღე მიეძღვნა მაშინ და ძალიან მაღალი შეფასება დაიმსახურა. აქ ჩვენ ხვდებით ტოპონიმებს ნაქერვალი, ნაპურვალი, ნაასლარი, ნაჭვავარი და კიდე სხვა ტოპონიმები, რომლებიც გვიმტკიცებენ კიდე ერთხელ, რომ საქართველო და მათ შორის სამხრეთ-დასავლეთ საქართველო ხორბლის კულტურის ერთ-ერთი უნიკალური კერა იყო ზოგადად საქართველოში და მთლიანად თანამედროვე ცივილიზებულ სამყაროში. როდესაც გამოქვეყნდა ჩემი ჩვენებურების ქართული, ეს მისთვის ძალიან დიდი სიხარული იყო, რადგან ჩემი წიგნი ეძღვნებოდა ისტორიულ ტაო-კლარჯეთს. მას ძალიან დიდი სიყვარული ჰქონდა ამ დაკარგული ტერიტორიების მიმართ და თავისი შესანიშნავი ნაშრომებიც უძღვნა შავშეთი, კლარჯეთი, ლაზეთი. ასე რომ ამოუწურავია მისი ამაგი, ამოურწყავია, შეიძლება ასე ითქვას. ხშირად იცოდა თქმა, ჩემი წინაპრები სიხალიძეებიდან არიანო, აქ სოფელი სიხალიძეებია და აი სიხარულიძეები ოსმალობის დროს გადასახლდნენ გურიაში და მე ძირძველი კლარჯი ვარ, ძირძველი აჭარელი ვარ და ძალიან უყვარდა ჩვენი კუთხე. მელაბუშერიძის მოღვაწეობას მიუძღვნა სამი მონოგრაფია, სამი წერილი, მათ შორის არის მელაბუშერიძე, მეორე არის ნათელი და უღამებელი, ნათელი და უღამებელი და ასევე ბოლოკ-ბასნის მშენებლობა შუარტყალში და აბუშერიძეს საგვარეულო მატიანე, რომელიც თვით მელაბუშერიძის კალამს ეკუთვნის, ეს არის მიმოხილული, სადაც წარმოდგენილია ძალიან ბევრი საინტერესო მასალები, მათ შორის ხელოსნობის განვითარების ისტორიის საკითხებთან მიმართებაში. აი მელაბუშერიძე, აი ასეთი თქვათ, შეიძლება ითქვას სახელით და გვარით წარმოდგენა, სწორედ იური სიხარულის დამსახურება. შეიძლება ითქვას, რომ მელაბუშერიძის შემოქმედების ყველაზე დიდი პოპულარიზატორი სწორედ ბატონ იური სიხარულიძე იყო. თელ საზოგადოებას გააცნო მან მელაბუშერიძის სახელი თავისი პუბლიკაციებით, რა თქმა უნდა. არ არის შემთხვევითი, რომ სწორედ 70-იან წლებში მელაბუშერიძის სახელობის სახალხო დღესასწაულიც კი დაარსდა. ამაში, რა თქმა უნდა, უდიდესი წვლილი მიუძღვის ბატონ იური სიხარულიძეს. მანამდე მელაბუშერიძეზე არსებობდა თითოეულ გამოკვლევა, მნიშვნელოვანი გამოკვლევები, მართალია, ეს არის მარიბროსის პუბლიკაცია, კორნელი კეკელიძის, ივანე ჯავახიშვილის გამოკვლევები. ფაქტობრივად, მთელი პერიოდის მანძილზე ეს საკითხი ბატონმა იური სიხარულიძემ გადაიბარა. მან რეალურად კვლევა მიიყვანა იმ დონემდე, რომ უკვე ესტაფეტა ფილოლოგს უნდა გადაებარებინა. და არა მარტო ფილოლოგს, მეცნიერების ისტორიის სპეციალისტსაც. და სხვათა შორის არ არის შემთხვევითი, რომ ბატონ იურის გამოკვლევების შემდგომ უკვე ფილოლოგების და მეცნიერების ისტორიკოსების, თქვათ მათემატიკის ისტორიის სპეციალისტების ინტერესი საგნად იქცა მელაბუშერიძის შემოქმედება. და ამაშიც, რა თქმა უნდა, ძალიან დიდია წვლილი ბატონ იური სიხარულიძის, იმიტომ რომ მან ის პრობლემატიკა უკვე მოხაზა და გამოკვეთა ის პრობლემატიკა, რაც შემდგომში უნდა ეკვლიათ. დასავლეთ საქართველოს მიმართებაში საისტორიო გეოგრაფიის თვალსაზრისით იგი არის ამ მიმართულების პრაქტიკულად ფუძემდებელი და ჩვენ შეიძლება იგი დიდი ქართველი მეცნიერის ვახუშტი ბაგრატიონის გვერდით დავაყენოთ. აი მან ამ საკითხებს მიუძღვნა არაერთი გამოკვლევა. მხედველობაში გვაქვს ნიგალი, შავშეთი მერხევი, სამხრეთ-დასავლეთ საქართველოს ისტორიული გეოგრაფიის საკითხები, ჭანეთი და ასე შემდეგ. ისტორიული გეოგრაფიული ატლასი, სწორედ მისი მონაცვლეობითაა შექმნილი. მისი მონაცვლეობით არის შექმნილი არაერთი რუკა, რომელიც დართული არის ისტორიული გეოგრაფიული სტუდიებს არის დარქმული, რაც ბუნებრივია, დართული, რაც ბუნებრივია მის დიდ მეცნიერულ ღირებულებაზე მეტყველებს. ყოველთვის მოიტოვებდა ხოლმე ერთ ხუთ ან ოთხ სამწუთს გააჩნდა საკითხს. ეს ეხებოდა იმას, ჩვენ რამდენად ყურადღება გამახვილებული გვქონდა
ახალი ლიტერატურის სადმე. თქვა რომ აი გამოვიდა ნაბი ხაზრის აზერბაიჯანელი პოეტის ლექსების კრებული და ერთ საკითხს მიაქცია ყურადღება რომ ძველად აზერბაიჯანის ტომებში ყოფილა ასეთი წესი რომ ქალს რომ გაათხოვებენ ფაქტიურად გაყიდიან, ესე იგი ურვაციღებს მშობელი და შემდეგ სადღაც შორს მიდის ეს ახალგაზრდა გოგონა თავის მაყრიონთან ერთად და შეიძლება ისე გავიდეს 10 წელი 15 წელი რომ მამისეულ სახლში ვეღარ მობრუნდეს და ძმა ეს ნაბი ხაზრი პოეტი ემშვიდობება დას და გვითხრა რომ აიო ჩვენ ქართველები რამდენად ძლიერი ხალხი ვართო გვაქვს ჩვენ სენაში შესანიშნავი სიტყვა გათხოვება ქართველი კაცი ქალიშვილს კი არ ყიდისო არამედო ათხოვებსო და ამ სიტყვაშიო არის ძალიან დიდი დატვირთვაო. ეს იმას ნიშნავს, რომ თუ სასიძო არ გამოდგა ნამდვილი ბაჟკაცი, ცოლის პატრონი უკან გამოითხოვსო და ამ სიტყვას ყურადღება მიაქცია დიდმა ივანე ჯავახიშვილმაო და დაგვისახელა ივანე ჯავახიშვილის შესანიშნავი წიგნი კავკასიის ხალხთა ენების ბუნება და თავდაპირველი ბუნება და ნათესაობა და მიგვაქცევია ყურადღება. ახლა ამ ციგნმა გამახსენა და სულ წყაროებზე გამუშავებდა ბატონი იური. ბატონი იურის სიხარულიძის ხელმძღვანელობით არაერთი დისერტაცია იქნა დაცული, როგორც საკანდიდატო, ასევე სადოქტორო. ბატონი იური სიხარულიძე გახლავს სადოქტორო დისერტაციების მიმნიჭებელი საბჭოს წევრი და მისი კომპეტენტური, მისი საბოლოო თუ შეიძლება ითქვას ბეჭედ დასმული სიტყვა ყოველთვის იყო აუცილებელი, რომ კონკრეტული დისერტაციას თავისი დღის სინათლე ენახა. ამხელა პიროვნება ის ყოველთვის უბრალო იყო. ის ყოველთვის ცდილობდა საერთოენის გამონაკვლად. მეგობრობდა აბსოლუტურად ყველასთან. ძალიან უყვარდა აჭარის კვიდრნი და პატრონობდა და მას და ბოლომდე მიყვებოდა. ამიტომ არის რომ ბათუმელი ისტორიკოსების ძალიან დიდმა ნაწილმა სწორედ იური სიხარულიძის ხელმძღვანელობით დაიცვა დისერტაცია და თუ ის ვინმეს ნახავდა ჭკვიანს პერსპექტიულ მეცნიერს, რომელსაც ეზარებოდა თქვა დისერტაციის გაკეთება, ისე მიუდგებოდა, ისე დაუწყებდა მას საუბარს, რომ ის იძულებული ხდებოდა, რომ დაეწყო მასზე მუშაობა და თუ ვინმე ის ეტყოდა, რომ შენგან კარგი მეცნიერი გამოვაო, აუცილებლად მას მოკიდებდა ხელს და ისიც ამართლებდა ბატონი იური სიხარულიძის ამაქსა და ამ დამსახურებას. ბატონი იური თბილისში ჩასული ბათუმლების დესპანიც იყო. უნივერსიტეტში მივიდოდნენ ყველა ხომ მისამართი არისო და ნაცნობები არ ყავდა და მიიყვანდა სპეციალისტებთან ვისთან რა სჭირდებოდა და ასეთნაირად ხელს უწყობდა. შემდეგ ვის დისერტაციას იცავდა ხომ ერთ-ერთი აქტიური მსმენელი მაშინ თვითონ ბატონი იურის გახდა. უმციკლო, უერდგულესი და უკეთილშობილესი ადამიანი. და მის პიროვნულ ღირსებებს შორის ყველაზე მეტად გამოვარჩევ ერთ თვისებას განსაკუთრებით, ეს არის ადამიანებთან ურთიერთობა, სტუდენტებთან ურთიერთობა, აუდიტორიასთან ურთიერთობა. მისი ყოველი ლექცია და გამოსვლა მოგვაგონებს ერთი მსახიობის სპექტაკლს. ერთი მჭარმეტყველების დიდო სტატი და მას შეუძლია ისე წაიყვანოს საუბარი, რომ მთელი აუდიტორია, მთელი დარბაზი მოხიბლოს და დაატყვევოს. ეს ყველას არ შეუძლია და ეს არის უნიკალური თვისება. უბრწყინვალესი ორატორი. მე იშვიათად მინახავს ასეთი მაღალი დონის, მაღალი კვალიფიკაციის ორატორი. რაც არ უნდა მოსაწყენი იყოს, ყოფილიყო, თქვა, აი კონკრეტული ღონისძიება გამოვიდოდა იური სიხარულიძე და აბსოლუტურად შემოატიანებდა ყველას და თუ ისეთი მოსაწყენი იყო ღონისძიება, რომ ხალხი წასვლას დააპირებდა, იური სიხარულიძე გამოვიდოდა სიტყვი და წასასვლელად მომზადებულ ხალხს დააბრუნებდა. თბილისის უნივერსიტეტში სწავლის დროს, როცა მუშაობდი საგალობლის, ყველაბუსერისის საგალობლის პუბლიკაციაში, ფაქტობრივად ამ ნაშრომს საბოლოო სახე მის ოჯახში მივეცით, მე რა თქმა უნდა მისი ზედამხედველობით, ის იყო ჩემი დამრიგებელი. მაშინ ძალიან დავახლოვდით ჩვენ სწორედ იმ პერიოდში ბატონ იურისთან. დიდი დამსახურება მიუძღვის მას მომავალი თაობის აღზრდაში. ერთ-ერთი მისი აღზრდილი თქვენი მონამორჩილი მეც ახლა ვართ და ამისთვის რა თქმა უნდა უდიდესი მადლობა მას. აი მისმა ყოფილმა სტუდენტებმა და ახლობებმა გააკეთეს პატარა წიგნაკები, სადაც მისი ბიბლიოგრაფია გაკეთებული 4 ნაწილად. 2000 წლამდე რაც უმუშავია, რადაც გაულია
ყველაფერი შეტანილი ამაში. თან მინდა ნახო ახლავათა თვითონ მერტმა გამოაცოცხლოს ლამაზად და დიდხანს სიცოცხლე იყოს. ისეთი კაცი დიდხანს საჭირო არის. ლევან გელაძე ასეთი შესანიშნავი პოეტი ცხოვრობდა ბათუმში, ხულოს რაიონის სოფელ ღურტიდან იყო. ექიმი იყო პროფესიით, მაგრამ შესანიშნავ ლექსებს წერდა. და თორმე გამოვიდა მისი ლექსების კრებული ნაღვერდალი. შემოვიდა ბატონი იური და გვეუბნება, აბა რა წიგნი გამოვიდა ქართულ პოეზიაში ლექციის ბოლოს, აბა ვინ იტყვის? ვერ უთხარით. ახალგაზრდებო, ასეთი პასიურება არ გეკადრებათ. აი ზემო აჭარიდან პირველი პოეტი ლევან გელაძე ბეჭდავს ლექს, ლექსების კრებულს ნაღვერდალს. მართლა ნაღვერდალივით ღვივის სამშობლოს სიყვარული ამ წიგნიდან და გაჩერდა კათედრასთან და ნახეთ რომ ზეპირად თქვა ეს ლექსი. ლექსის სათაური იყო რუსული გამოთქმა „კტო ტი, ვინ ხარ შენ?“ და სადღაც მიდის როგორც ჩანს ავტორი მატარებლით და მაშინ ახალი სიტყვა იყო შემოსული ვაგონის მაგივრად რონოდა. და ლექსი იწყებოდა ასე და მაშინდელი მის მიერ აკითხული ლექსი იმდენად შთამბეჭდავი იყო, რომ დღესაც კი 58 წლის შემდეგ მე მახსოვს. კტოტი, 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 კტოტი. მომძახიან ტრაბანები, გული ბარტყავს ახალ მოტივს, ფიქრი მიხრის გამალებით, ხენის რბიან, დარონოდა მომძახის კტოტი, კტოტი, ვინ ვარ? ვინ ვარ ჩემო ბატონო და გაუთლელი ლერწ მის ტოტი, რიონი ვარ, ჭოროხი ვარ. ეს სიმღერაც მთიდან მოდის, არასოდეს დამავიწყდება. აი ეს სურათი ჩემს ოჯახში ძალიან დიდი ხანია არის ხოლმე. იმიტომ რომ ეს არის დიდი მეცნიერი და ჩემთვის ძალიან საყვარელი პიროვნება. ნიკოლოზ მარი, რომლის ბიოგრაფიაც ბავშვობიდან ვიცოდი. ბებიამ გამაცნო ჩემმა ფატი ლომთაძიძემ. იმის შემდეგ ის ჩემთვის მუდამ დარჩება სონაში. მასთან პირველი შეხვედრა სურებისკენ მიმავალ გზაზე, ციხეგუშვილების წყაროსთან, რომელიც არის ახლანდელი დაბლაციხის ტერიტორიაზე. აი შეხვდი 32 წლის ზაფხულში ნიკო მარს. უკანასკნელად იყო ის უკვე ფღადაურში. 34 წელში ცუდად გახდა საავადმყოფოში და მერე იმავე წელს დეკემბერში დაიღუპა დეკემბრის ბოლოს. მას დარჩა უდიდესი მემკვიდრეობა. 2000-ზე მეტი ნაშრომის ავტორი გახლავთ. მე ჩემს საყვარელ, ჩემს პატივცემულ, ჩემს ღვაწმოსილ პიროვნებას ბატონ იური სიხარულიძეს ულოცავ 90 წლის თავს და ბუნებას. მერც თხო მის ჯანმრთელ დღეგრძელ სიცოცხლეს კიდევ ძალიან დიდხანს, იმიტომ რომ ასეთი ადამიანები არ უნდა ბერდებოდნენ და დიდხანს უნდა ცოცხლობდნენ ჩვენი მომავალი თაობის სანიმუშოდ. აი ეს სურათი არის ჩემთვის ძვირფასი. ამ სურათზე გამოსახული არიან ვახტანგ სიხარულიძის მოწაფეები. სიმღერაში დიდი ვახტანგი სიხარულიძე იყო ძლიერი ლოდბარი და სიმღერის სკოლა ჰქონდა გოველესუბანში, სადაც ცხოვრობდა და მისი მოწაფეები ბევრი თაობა გოუზდია მას, მაგრამ ერთ-ერთი თაობის იყვნენ ესენი. ერთ მხარეზე არის სამოქალაქო დასაცმელში დიდი ქართველი მომღერალი გარსევან სიხარულიძე, მეორე არის მამაჩემი მოსე სიხარულიძე. ხო, გარსევანი იყო ჩემი მიმრქმელი. ნათლია ზუზახიან გურიაში მიმრქმელს. და ძალიან უყვარდი და ძალიან მიყვარდა და მე მასზე მაკეტი 30-მდე წერილი დაბეჭდილი სხვადასხვა დროს, სხვადასხვა ჟურნალსა და გაზეთში. ეხლა აი ხანია უკვე დავამთავრე მასზე წიგნი. წიგნი მზად მაქვს, რედაქტირებულია ყველაფერი, მაგრამ გამოცემას არ უჩანს პირი. ვივატატა